სასწაული ფსიქოლოგიის ხალხი არის, შენ თუ დაკვირვები ხარ და დარწმუნებული ვარ, დაკვირვები ხარ. აი რომლებსაც მოსწონთ, რომ აი თავისი სკოლის მასწავლებელი რომ მიდის სამათ მოკაკული და აი პურის ფულს ძლივს შოულობს და რაღაც აი უბრალოდ რაღა არა ადამიანურად ცხოვრობს, ის ჩაუქროლებს ყველაზე ბოლო მოდელის ყველაზე ძვირადღირებული მანქანით, ან სომბრეროს დაიხურავს თავზე და ყველაზე ძვირი ჯიშის ცხენზე გაიგელვებს, გამოიგევლებს თავისი რანჩოს ტერიტორიაზე. აი ეს წარმოუდგენელი არის ადამიანი, რომელიც ღალატობს თავის მასწავლებელს, ბავშვობის ძმაკაც, მეზობელს, ნათესავს, გესმის, რომელიც დარჩა და ცხოვრობს ამ წუმპეში, ამ უბედურებაში, სიღატაკეში, უიმედობაში. შენ რანაირად უნდა აიშენო სასახლე, შემოირტყა გალავანი და გეგონოს, რომ შენ, შენი შვილი და აი შენი ოჯახი იქნებით ცალკე საქართველოში და ყველა ვისთანაც რაღაცა ურთიერთობა ქონდა, ის მას შეხედო როგორც მონას.